Batumis Sakrebulos frakcija majoritarma 2013-2014 წლებში გაწეული მუშაობა შეაჯამა. Frakcijis წევრებმა specialurat gamartur briefingze im rekomendatsiebisa da iniciativebis shesakheb momzadebuli prezentatsia tsarmoadgines, romlebits titmartvelobam bolo 2 წლის განმავლობაში განახორციელა. Mat shorisaa skverebis ketilmoqoba da matvis sakhelebis miniceba, kuchebis tsriulebis gzagamqopebis ketilmoqobisa da rekomendatsiebis gatvalistineba, khidebis mshenebloba, napir samagri samushaoebi, pandusebi da bordiurebi kveitatvis da sva. Ისე უბრალოდ იმ საკითხებზეც, რომელთა შესახებ წარდგენილი ინიციატივების რეალიზებაც ვერ მოხდა, მათ შორის ბათუმის ბულვარის კვლავ თვითმმართველობისთვის დაბრუნების საკითხზე. Ფრაქცია მაჟორიტარი ბულვარის დირექციას მოუწოდებს დაესწროს 30 ივლისს დაგეგმილ საკრებულოს ხდომას და ისაუბროს იქ არსებულ არაერთ პრობლემაზე, ასევე ბულვარის ტერიტორიაზე ავტომობილების უნებართვო მოძრაობისა და ტბაზე უკანონო თევზჭერის საკითხებზე. Ერთად ჩვენ ძლიერ და კარგ მონაპოვრად მაინც მივიჩნევთ მემედაბაშიძის სკვერისა და მემედაბაშიძის სახელის მინიჭებას. იქიდან გამომდინარე, რომ იცით, რომ იქ იგეგმებოდა მრავალსართულიანი სახლი. Რა თქმა უნდა, ლაივ ხედვა, რომელიც ჩვენ სახით ჩვენი ფრაქციის მიერ იქნა ინიცირებული და ის პროექტები, რომელიც პროექტებიც აი ჟილინის არხის, ჩვენ მზად ვიყავით, რომ დაგვეჭირა ამის მხარე, თუნდაც ერთი მაგალითი, როდესაც ბათუმის ბულვართან მიმართებაში იქნა დაყენებული, თუმცა ჩვენ როდესაც ერთი წლის უკან ვაყენებდით აღნიშნულ საკითხს, არცერთმა ფრაქციამ სამწუხაროდ არ დაგვიჭირა მხარეს.